ატარებსაც დავუთმოთ ჩვენი საეთერო დროის გარკვეული ნაწილი, ყმადაღებული თემა და უკბილო ხუმრობა. როგორ ესმით და როგორ ხსნიან უცნაურ ფაზებს ბავშვები? ჩვენს ყველაზე პატარა და ყველაზე საყვარელ რესპონდენტებს ტრადიციულად თათა გულიკაშვილი გაისაუბრა. უკბილო ხუმრობა როგორია? ანუ მე ვიტონ დედას დავწახე და დედა კბილი მოიცრე ჩემ თვითონ. რას ნიშნავს მე ჩემ ჭიას ვახარე? ანუ ჩემი ჭიარი ბედნიერი. რამე ვაჭამოთ და გავხარდეს. აი ჭია რო ყავს, აი ვინმე, აი რო ეთქვი მე შენ ჭიას გვახარე. ჭიას უნდა უთხრა, ე? არა. ვისი ჭიაც არის? ჭიას ამობენ ხოლმე, აი რაღაც ჩემი შვილი ჭია შენ, რამეც ხმოს მე შეჭეშ. ან ჩემ ჭიას ვახარებ, ანუ ჩემ შვილს ვახარებ, ან ამ ეგეთში. აა შვილია ჭია? რა ვინ? ბიჭოქ ბავშვი ამობენ ხოლმე ეგეთ რაღაცებს. შეჭია, შეჭიაო. შენ რო აი ჭია იპოვოსავით და ახარებ. ანუ ვეხმარები. ჭიას? კენი ასვით რას ნიშნავს თავზარი დამეცა? ანუ თავზე რაღაცა დამეცა. ქარო დაგეცა. ქარო დაგეცა, თავზარი დაგეცა, ანუ. ნუ მეც ესე ვფიქრობს, არა რაღაც უბედურება. თავზე რაღაცა დამეცა. აი რაღაც ცუდი მოხდა. თავზარი დამეცა. ლილა, რამდენი წლის ხარ? 6. თავზარი დაგცემია ოდეს მე? ბადაღებული თემა როგორია? ანუ ყმა გავაღე. ამ ადამიანს რაღაც ისეს რო გააკეთებს, რომ ყველა გაოცებული იქნება და უდამოძლებული. აუ, უდამოძლებული. აი, მაგათაც უდამოძლებული გაი. კიდე თავმოგლე, ხო, კიდე თავმოგლე ჯილიზეც არის და ხო. თავმოგლე ჯილი, თავკუდმოგლე ჯი. ეს ონლაინი, აი, ონლაინი. მე შეიძლება გავაშვა. ჯო ბაიდენი ვინ არის იცი? ჯო ბაიდენი მახსოვდავინი იყო. მაგრამ ხა დამოვიწყე. ჩარლი დამელიო თუ იცი ვინ არის? აა, კი, კი, TikToker-ი. შენ ნიაზრეთ ვინ არის ჯო ბაიდენი? არ ვიცი. ჩარლი დამელიო? ეგეც არ ვიცი. ამე TikToker-ი. TikToker-ები არიან? ვინ არის ჯო ბაიდენი? ამერიკის პრეზიდენტი. ამერიკის პრეზიდენტი. ჩარლი დამელიო? TikToker-ი და ფოლოვერები მყავს. აი სოციალურ ქსელებს რაღაცა გავლენა. მოდი ცოტა ლოგიკურად. თუ გინდა რომ გიცნობდნენ, უნდა იყოს TikToker-ი. შევაჯერო. ანუ ის რომ კბილს ამოიღებ და დედას ეტყვი რომ კბილი ამოვიღე, ეს უკბილო ხუმრობაა. ბაიდენი არ ვიცი და TikToker-ი ვიცი. ხო, აი სხვანაირად მოაზომეთ. და დასკვნა გაურა, დასკვნა გამოიწვია. სხვანაირად, სხვა თაობა აბსოლუტურად. იმიტომ კი არა რომ მე ბაიდენი მაინტერესებს დაუშვათ ჩემი ასაკის გამო და TikToker-ს არ ვიცნობ. TikToker-ს ვიცი, მაგრამ ეს სხვა თაობა მოდის, რომელიც ალბათ ბევრ უფრო მნიშვნელოვან რამეს გააკეთებს და შექმნის ვიდრე ჩვენ. თავის ის ურჩევნია მამულსაკენ, ნაცვალი. ჯერანაირი სახელი და გვარი ქონდა, ანუ TikToker-ს, რომელიც დაიმახსოვრეს. და ჯო ბაიდენი აბსოლუტურად უფრო მარტივი და სამახსოვრებელი საკუთარი ჯო ბაიდენი ციცოდენ ხა ბოლოს პატარა რესპონდენტებმა თუ არა ქურმა სამმა თქვა რომ თავზარიო არ დამცემიაო. თავზარი არასდროს არ დამცემიაო. თან პაუზა გააკეთა, დაფიქთა. ოდესმე თავზარი დაგცემია? გაიხსენა თავის ხანგრძლივი ცხოვრება 6 წლის განმავლობაში? არ დამცემიაო. ძალიან საყვარლებია და ყოველთვის გვიხარია ბავშვების რა თქმა უნდა ჩვენს ეკრანზე. კარგი თემა.